დიდი მადლობა მოწვევისთვის. Я вот гия чем-твис განსაკუთრ. Же сиди ახალგაზრდები მე რომ მიცნობენ და ნატოს არის გიას დამსახურება და ბასასი. იმიტომ რომ ის სიმღერები რაც ჩვენ ერთად გავაკეთეთ და დღემდე ძალიან ხშირად მანქანიდანაც მესმის ხოლმე, გავიდა უკვე ბევრი წელი არ დავკონკრეტდები. Ის არის საოცარი პერფორმერი, შოუმენი, პროტესტის ყველაზე ლამაზ და ყველაზე მნიშვნელოვან ფორმას მიაგნო, რაც ჩემთვის ყველაზე დასაფასებელია. Гияში თუმცა ერთი პრობლემა გვაქვს. Ის ვერაფრით ვერ გავხადეთ მომღერალი. Ყველა ჯერზე, როდესაც ჩვენ გვინდა რომ ერთად დავდგეთ სცენაზე და ვიმღეროთ, ეს არის ძალიან დიდ სირთულეებთან და პრობლემებთან დაკავშირებული და რა თქმა უნდა გამონაკლისი აც დღევანდელი დღეა და დღეს მე ჩვენს დუეტს სოლოდ შეგისრულებ.